ამასობაში სქესი და გენდერი. ხო, ეხლა უნდა დაგვარწმუნონ, რომ თურმე სქესი და გენდერი სხვადასხვა რაღაცაა რა. ხო, და არა, ეხლა ეგრე ძალიან არ ბრმევ რა. აი Google Translate იძახის, რომ გენდერი არის სქესი რა. ნუ ინგლისურად გენდერი ქვია სქესს რა. სადმე რო შედიხართ, რეგისტრირდებით, გიწერს gender male or female. ჩვენთან ქართულ იმაზე რო შედიხარ, სქესი, მამრობითი, დედრობითი. ხო, ეს იდენტური ცნებებია რა. ხო და ეს ვერსია ეხა შემოაგდო ნიკა გვარამიამ რა, თავის ჭკუით შეეცადა ვიღაცასთვის აი ამ შეკითხვაზე, რამდენი სქესი არსებობს, გაემარტივებია პასუხი რა. რომ სქესი ორიაო, მაგრამ გენდერი ბევრიაო. ანუ მანიპულაცია რა, ეხა თავის ჭკუით. სქესი არსებობს ორი. ყველა შემთხვევაში ეს ბიოლოგიური ფაქტია. გენდერი არსებობს ბევრი, ეს ორი სხვადასხვა რამ არის. სქესი ორია, გენდერიც ორია. და მორჩა რა. არ არის ხა აქ საჭირო რაღაცების მოგონება და არ გამოვა ეგ ამბავი.